Մոգեսավում է բիտրեր, պասոս ազգոտը բավրադիոմ սմենելը բոտ ագլծոտ կմերտման, կեսավորը բատեկանոզի կոնստանտինը ջինճարած է, մինդա գյորգը սախելովիս տածվիս խդոսախուրի, ոտդամ Հոմլիսական իշույ բա տանարջենի ծոտվեմի, դա մարդմենտեպել Քրիստիանիստվիս մետատ նիշնելովանիաս, սորետ միսի ասկետուրի ծխորեպիս ծեսի, ասկետիկաշի չույն արունդովի գուլից խոտ խոլոտ կանմարտոյպ ուլի բերմոն ազնուպիս ծխորի բա, ալա մետ ասկեզ անիշնովս մողացեղ ուպաս, տավշեք ավե բաս, իկ սատաց սեսարիս սաճիրոմ նրատը դավամարցխո չույն շի արսեպ ուլի ծոդուադավ նեբա։ Ամիտոմ Թավի դա թավի խովելու է բորոտ է բիսարի սակութարի թավն է բոպա էգոիզմի անպարտավորովա, ռոմրիսկան իշվեպա դա արիսի ծխարով պակտիվրով ծխով դանաչենի նեբի բիսա։ Երդետի գոլազը դիդիմ ծլիերի նեբա, ես գախլոտ գաղույուտա ես ամցոդույս սենի սազուգադու էպաշիմ, կարտվելի կացի ռոմոլից ծծ տաչովուլի որ չույն ռոմ ծխորուպ դա ծմինդատո ոջախշի դա ոջախուրի ծխորուպա նի կոցոգնուրի ծխորուպա նիշնավ դա միստույս ծոտա արիկոս իծլեպա ծնոբի երեպա սազուգադոյապա շի ձալիան իյուլադ մարցղթեպա ադամիանի այամսուլի երբ ծացտուրեպիս ծինաշեմ տգոմի, դա իյուլադ անգրև են գիտեց ոջախև ծորետ իմիս գամորոմ, սիզվիս ծոտ չույն ունդա վիցոտ է տրոմ այմ բրձոլաշի, լասաց կույա սիծվիսվ նեպաստան բրձոլաշի, թավի դան ուգ մարդեպս սետիս ծորի սուլիերի խետույս շեծենա, իմի տորոմ թու բրձոլիս խերխի դա մեթոդեպի արդագվի Իրվել հասաց գիրչև ենց մինդան մամեբի, ես արիս ռոմ գանվերիտոտ բիլցի ազրեբիս մոզավ է բաս, մացտունեբելի ազրեբիսա, դա ռոգոր ունդը գավակ էտո տես։ Իրվել էտապս է մոգեղսեն է բատրոմ, իս այսետ պրիլոգս ուծոտ է բենմաս գիտեց ծմինդան մամըպի, դա անու ջերկիտ է առարես ծոտվիս դոնեզը շեմոսվիլու է, առամետ կտավազովս իսիրոմ կավիտավիսոտ ես ազրի, այսա թույս ուծմինդորի ազրի, դա մի ուղոտ գամող են է բա, ռոմելից գվազլ ու սաշվալ է բասրոմ, այս պիրվելի վե շեմոտ է պորոտիսա ավիս խլիտոտ դա դավջետ ասետքատ կամարջովուլ պոզիցի էշ։ Թումցաղա, ես խշիրատ չույն վերվակ էթեպ թամասդա, խշիրատ չույն սավուբրովտ, դա ամը սավուբարես դրոս ծոտվաստարոցավ չէ վիծգը տայա, շինականատ միս կատավիս է բաս ծխադիա ուգ է տարաղացնայիրը կարգով ուծիլատ թանակ զնով բաս ծխադիա իս ուգ է տավիս պեսվեպ սիտգը։ Մագրան վիդրե ամոցիրկու ամիտոմ պիրվել է տապսե բրձոլ այամ նեպվաստան թվալիտ խետվաստան թո գոնեպաշի այամ ազրի ստատրիալ է բաստան կացիլ է բիտու պրոյոլիա վիդրես շեմտեք էտապսե։ Թումցաղա արդ շեմտեք էտապսե գմարդեպս կաչեր ակ դա ուկ է տավից գտամինց կանխործիել է բա, ակաց արիս բծոլիս խերխեպի մարդալիա ուպրո ձիմ է դա ուպրո ձնելը դամոսածիր գույատ, ումցաղա շեուզլեպելի առապերի արիս։
თავარი რა არის აქ პრინციპი, რომ თავმდაბლურად შეუდგეთ აი ამ საქმეს. რას ნიშნავს თავმდაბლობა ამ საქმეში? იმას, რომ ჩვენ რეალურად ჩვენი შეძლების და მიხედვით არ შეგვიძლია აი ამ ცოდვასთან გამკლავება, არამედ ეს ყოველივე ხელეწიფება ღმერთს და ღმერთს ვაძლევთ ასპარეს, ასე თქვა, ჩვენს შინაგან სამყაროში, რათა მან იმოქმედოს. საიმისოთ, რომ ღმერთმა იმოქმედოს ჩვენს გულებსა და სულებში და გამგწმინდოს ჩვენ აი ამ ცოდვის მორევისაგან, საჭიროა პრინციპების დაცვა, რომელიც გვეხმარება ჩვენ აი ამ სიძვასთან ბრძოლაში. პირველი, ეს არის თავშეკავება. თავშეკავება სხვადასხვა კუთხით. რა თქმა უნდა, თავშეკავება პირველ ყოვლისა საჭმელ სასმელში. ზოგიერთ ტიპს მიაჩნია, რომ საჭმელს იმდენად დიდი მნიშვნელობა არ გააჩნია მის სულიერ ცხოვრებაზე, მაგრამ სინამდვილეში ეს ასე არ არის. წმინდა მამები, რომლებიც განსაკუთრებულად მთელი გულით ყურით აი ამ ასკეტურ ცხოვრებაში იყვნენ ჩაღმავებულნი და ხედავდნენ ფაქტობრივად ყველა საკვების, ასე ვთქვათ, თვისებას, თუ რას იწვევდა და როგორ აღძრავდა ის ვნებებს, ისინი გვირჩევენ ჩვენ პირველ ყოვლისა უნდა მოვიშოროთ ისეთი საქმეებს, საჭმელები, ანუ ყოველ შემთხვევაში თავშეკავებულად მივიყოთ ისინი, რომლებიც აღძრავენ აი ამ ვნებას. ეს არის ძირითადად საუბარი იმაზე, რომ ადამიანი გადაჭარბებული ჭამის დროს ხდება აი ამ ვნების მსხვერპლი. ეს ძირითადად ხორციელი საჭმელებია და რა თქმა უნდა სასმელები, სპირტიანი, ღვინო თუ სხვა, რომლებიც ასევე უკვე კონტროლის საშუალებას არ აძლევენ ადამიანს. აქვე მამები გვირჩევენ, რომ ჩვენი ყოფა ქცევაც უნდა იყოს სათანადო და შესაფერისი. რა ნიშნავს ეს? ანუ ჩაცმა დახურვა, თქვა, ზოგს მიაჩნია, რომ ამას დიდი მნიშვნელობა არა აქვს, თუმცა მოგეხსენებათ, რომ განსაკუთრებულად ქალების ჩაცმულობა ძლიერ ვნებას, არასწორი ჩაცმულობა ძლიერ ვნებას აღძრავს მამაკაცებში და პირიქითაც, როცა მამაკაციც იცმევს ისე გამოწვევათ, რომ მოხიბლოს ქალთა ხედვები, ცხადია, ესეც არის უკვე დამამრგოლებელი რამ. თავად ის დისტანციის არ შენარჩუნება, თუნდაც ის იყოს ერთი შეხედვით უნებელი და სხვა საპირისპირო სქესთან მიმართებაში, ხომ, როცა ამას ჩვენ ხანგრძლივი სახე ეძლევა და თან ამას ახლავს ესეთი თავაშვებული ღიმილიანი, ასე ვთქვათ, ღიმილი არა კარგი გაგებით, არამედ როცა საუბარია მოხიბლაზე სხვა საპირისპირო სქესისა და ქვეცნობიერად სწორედ ეს ამოძრავებს ხოლმე ადამიანებს, აი მაშინ არის სახიფათო ეს მდგომარეობა. თუმცა ხშირად ადამიანი ამას არც აღიარებს და მით უმეტეს დღევანდელ დროში შეიძლება ფანატიზმათაც კი ჩაგვითვალონ, როცა ვეტყვით, რომ აი ამ ურთიერთობას, თქვათ, ერთი შეხედვით უნებელს სხვა საპირისპირო სქესთან და თუნდაც მეგობარი, თუნდაც ნათესავი იყოს ეს, ის თუ ამას დისტანცია თავისი არ დავიკავეთ თავიდანვე, უნდა ვიცოდეთ, რომ შეიძლება ამას მოყვეს სავალალო შედეგები, იმიტომ რომ ეს ბუნებრივი, ასე თქვათ, შინაგანი ტოლვები ტოლვებს ეძლევა ამ დროს გასაქანი. ამიტომ გვირჩევენ ჩვენ წმინდა მამები, რომ მაქსიმალურად ვიყოთ თავშეკავებულები და დისტანციურებიც კი. ხშირ შემთხვევაში გვირჩევენ მამები, რომ ჩვენი სულიერი ცხოვრება იყოს ზომიერად განმარტოებულიც კი აი ამ კუთხით, იმიტომ რომ ეს განმარტოება, ასე ვთქვათ, გვაძლევს საშუალებას ფიქრისა იმაზე, თუ რას წარმოადგენს ჩვენი აი ესა თუ ის აზრი, რომელსაც შეიძლება მოყვეს საშინელი ცოდვა. ამიტომ ადამიანი უნდა ფიქრობდეს ამაზე და არა მარტო ფიქრობდეს, არამედ გულხურვალედ ლოცულობდეს კიდეც, რომ მაშინ ეს ვნება არ გაძლიერდეს. როგორც კი დავმარცხდები, თქვათ, აი ამ ცოდვაში და აზრობრივ დონეზე და შემდეგ უკვე შეიძლება საქმის დონეზე ღმერთმა ყველა დაიფაროს, მაშინ უნდა მივმართოთ, ცხადია, კიდევ ერთ უდიდეს საშუალებას, რასაც ჰქვია აღსარება მოძღვართან.
რას ნიშნავს ახსარება, ვიცით, მაგრამ ეს ახსარება მაშინ არის შედეგიანი, როცა ის არის გულწრფელად და სინანულით ნათქვამი და არა უბრალოდ მოყოლილი ამბავი იმისა, თუ როგორ მოვიქეცით ჩვენ. ჩვენ ახსარებას მაშინ აქვს ძალა, როცა ჩვენ მოძღვარც მივანდობთ ჩვენს აი ამ სისუსტეს და იმ იმედით, რომ მოძღვარი ილოცებს ჩვენთვის და აი ეს ბრძოლა, სულიერი ბრძოლა, ვნებასთან შესუსტება. თუ ჩვენ აი ამ კუთხით და ასეთი შემართებით არ უდგებით ამ საკითხს და ფიქრობთ, რომ ეს ჩვენ შეიძლება უბრალოდ ერთხელ რაღაც ზედაპირულად თქვათ ეს მოძღვართან, რომ აი ესეთი რაღაცა დაგვემართა, ეს არნიშნავს, რომ პრობლემა მოგვარდება პირიქით. პრობლემა კიდევ უფრო გაიზრდება, იმიტომ რომ ჩვენ ამას არაგულის ტკივილი და სინამნულის განცდით რეალურად და აი ამ სულიერ მდგომარეობის გამოსწორების მიზნით ვაკეთებთ, არამედ რაღაცნაირად მექანიკურად ჩამოვთვლით ხოლმე აი ამ ახსარებაში, აი ამ ცოდვისგან მიდრეკილებას და ამითი გონია მორჩება პრობლემა. პრობლემა არ მორჩება, მაგრამ თავად ახსარების თქმა აძლევს ადამიანს სულიერ ძალას, რომ რაიმენაირად ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, მოაშოროს მას ის მანკიერი ფესვები, რომელშიც მაშინ ნელ-ნელა იდგავს ფეხს. ანუ სინანულის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია გამარჯვება აი ამ ცოდვაზე. გარდა ამისა, წმინდა მამები გვირჩევენ, რომ არ განვიკითხოთ ადამიანები. არ განვიკითხოთ მით უპირატეს ის ადამიანები, ვინც აი ამ ცოდვაში არიან. რას ნიშნავს ეს, რომ ჩვენ ხშირად სულიერი კანონი არსებობს ესეთი, რომ როდესაც ვინმეს განვიკითხავთ, იგივე გვემართება. ანუ როცა ადამიანი ფიქრობს, თქვათ, მოვიდა ეკლესიაშიც და ესეთი სხვა თვალით, ესე ვთქვათ, უყურებს იმ ადამიანებს, ვინც იმყოფებას იძვის და მრუშობის ცოდვაში, ხომ? და განკითხვის სულით დაეუფლება მას, ჩათვალე, რომ იგივე პრობლემა ყოველ შემთხვევაში სულიერ დონეზე აუცილებლად გაჩნდება შენშიც და უნდა იცოდე, რომ ამასთან მოგიწევს უკვე შეტაკება. ეს რას ნიშნავს? რომ ჩვენ განკითხვით ფაქტიურად ვაძლევთ იარაღს ეშმაკს ხელში და ის ხდება ჩვენზე ბატონ პატრონი. როგორ მოვიქცეთ ამ შემთხვევაში? რა თქმა უნდა, ცხადია, პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, რომ შევინანოთ ეს განკითხვის სული და არავითარ შემთხვევაში არ მივცეთ აი ამ განკითხვის სულს გასაკანი ჩვენს ცხოვრებაში. იმიტომ რომ რომელითაცა განიკითხო, იმითაცა დაიშჯებიო, ნათქვამია წმინდა წერილში, და ამიტომ ჩვენი სულიერი ცხოვრება მეტად ყურადღებას მოითხოვს, უდიდეს ყურადღებას მოითხოვს ყოველი მხრივ. განსაკუთრებით სახიფათო გახდა დღეს ტელევიზია და ზოგადად სანახაობრივი მხარე, კომპიუტერი იქნება თუ ტელეფონი, სადაც უხვად არის შემოთავაზებული ეს გარყმული სცენები, როგორც კინოფილმებში, ფაქტიურად აღარც დარჩა ფილმები, რომელშიც ესეთი რამ არ ხდება, და ამას შეგნებული და მიზანმიმართული პოლიტიკა გააჩნია და ადამიანი ხშირად ხდება მსხვერპლი აი ამ უდიდესი ცოდვისა. განსაკუთრებით საშიშია, როცა ეს ხდება მით უფრო ოჯახში, როცა ამას ბავშვებიც უყურებს და ბავშვის გონება და აღქმა გაცილებით უფრო ძაფრია და მასში ეს შთაბეჭდილებები უფრო ღრმად შედის და ადამიანი ხდება, ასე ვთქვათ, მსხვერპლი ასეთი საშინელი ვნებისა, რომელიც უკვე ბავშვობიდანვე მასში იწყებს ჩაბუდებას. წმინდა მამები ხშირად ამბობდნენ, რომ თუნდაც ურთიერთობა ელემენტარული საპირისპირო სქესთან, განსაკუთრებული, ვითომ და უნებელი, ხო, და ხშირი, და ესე თქვათ, საუბარი იმისთვის, რომ რაღაცნაირად შინაგანად აი ამ ვნებას მიეცეს გასაქანი, ეს არის მეტად სახიფათო და ამას დღეს არავინ ყურადღებას ფაქტობრივად არ აქცევს და არათუ ის კაცები, არამედ სასულიერო პირებზეც არის ეგ საუბარი, პირიქით, თუნდაც ეს ახსარების დროს იყოს, როცა სასურველია, რომ ქალბატონები თავის ახსარებაში იყონ კონკრეტულები
და მიიღონ კონკრეტული რჩევა დარიგება და არ არის საჭირო იქ ზედმეტი ლაყბობა აი ამ თემაზე, იმიტომ რომ ეს იწვევს სხვა რაღაცა ქვენა ქვეცნობიერად ქვენა გზნობების გაღვივებას და გაძლიერებას. ამიტომ ესეც უდიდესი ერთ-ერთი ხმახია, არა როგორც გითხარით, არამარტო ერის კაცისთვის, არამედ სასულიერო პირებისთვისაც კი. დღეს განსაკუთრებულად მძიმე დროში ვცხოვრობ, ძმანო და დანო, და ეს სიძვის მრუშობის ვნებას დაემატა ფაქტიურად სოდომური ცოდვის ვნებაც, რომელსაც დღეს, ასე ვთქვათ, უკვე საზოგადოების ცდილობენ ყოველ შემთხვევაში დაამკვიდრონ აზრი, რომ ის არის ნორმალური, რომ ის არის ბიოლოგიური მდგომარეობა ადამიანისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცხადია, ეს ყველაფერი უკვე აისახა ტელესიფცეშიც, აისახა ზოგადად საზოგადოებრივ ცხოვრებაში და ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ მანიშნებელია იმისა, თუ რა მძიმე სულიერ ეპოქაში მოგვიწია ცხოვრება ჩვენ. ადამიანებს ეს ხშირად არ ესმის და ფიქრობენ ეკონომიკურ სიდუხჭირეზე, ფიქრობენ, რომ დღეს ნამდვილად ამ კუთხით უმძიმესი მდგომარეობა საქართველოში, მაგრამ მეწმუნეთ, რომ გაცილებით უფრო მძიმე სულიერი მდგომარეობა გაგვაჩნია, როცა აი ესე წარამარა ირყვნება ადამიანი, ინგრევა ქართული ოჯახები, აღარ მრავლდება და ამას ყველაფერს უსაფრთხო ცხოვრების წესს უწოდებენ, ხშირად მანიპულირებენ სწორედ აი ამ საზოგადოებაში ამ ადამიანების უფლებებით, რომლითაც ანგრევენ ხოლმე დედა თქვათ ქალთა უფლებები, გაუთავებელი, როცა ადამიანს ქორწინების შემდეგ უკვე კაცის ფუნქციას რაღაცნაირად მოარღვიეს, რომ კაცი არის პავლე მოციქულის სიტყვებისაებრ თავი, როგორც ოჯახის, როგორც ქრისტია თავი ეკლესიისა. ეს პრინციპი აღიზიანებს თანამედროვე დემოკრატიულ სამყაროს და ვერ ხვდებიან რა, რომ აქ თავში იგულისხმება სწორედ მამაკაცის ის თვისებები, რომელიც მას გააჩნია და რომელიცაც უნარი აქვს, რომ მართოს რეალურად სწორად ოჯახი და არავითარ შემთხვევაში რაიმე სახის დაიმონოს ან დაიქვემდებაროს ქვეშევრდომები. ეს პრინციპი არ არის, არამედ სიყვარულზე აგებულია ეს ურთიერთობა ცოლქმრისა, როგორც ქრისტემ შეიყვარა ეკლესიაო და როგორ შეიყვარა ეკლესია ქრისტემ, ვიცი ჩვენ, რომ თავი დასდო მისთვის. ანუ თავდადებას და მსხვერპლს მოითხოვს ქმრისაგან ღმერთი და ცოლთან და შვილებთან მიმართებაში. ასე რომ აი ამ უდიდეს ინსტიტუტს დღეს დიდი საფრთხე შეექმნა. ჩვენი ვალია მოუწოდოთ თანამედროვე საზოგადოებას, მათ შორის პოლიტიკოსებსაც, რომ უდიდესი ყურადღება მიაქციონ აი ამ კუთხით განვითარებულ პრობლემებზე, ის რომ უფლებების მიცემა ნუ დაგვავიწყდება, რომ ყველა ადამიანს გააჩნია ასევე მოვალეობებიც და პირველი როგორც წესი მოვალეობების არ შესრულებას მოყვება ხოლმე აი ამ ეგოისტური უფლებების გაძახილი წარამარა, სადაც ანგრევენ იმ ინსტიტუტებს, რომელიც ღვთისგან არის დადგენილი. სწორედ ამ დადგენილი წეს განგების ნგრევა მიზანი საზოგადოებისა სინამდვილეში, იმ საზოგადოებისა, რომელსაც ჩვენ ცხოვრობთ, იმიტომ რომ დანგრეული, ასე ვთქვათ, მორალურად განადგურებული ადამიანი არის ძალიან იოლი სამართავი და მანიპულირების საშუალებას იძლევა ის. ამიტომ გარყვნილებასთან ბრძოლა გმართებს ყველა დონეზე, სანახაობრივ დონეზე, პოლიტიკურ დონეზე, საზოგადოებრივ დონეზე, ყველა დონეზე ჭირდება ადამიანს ამ კუთხით თავისი სულიერი ზნეობრივი სულის, ასე ვთქვათ, შენარჩუნება და გადარჩენაც. მე ვიტყოდი აი ამ ძიმე დროში თითქოს და ესეთი სოდომიზაციის ეპოქაში ვცხოვრობ ჩვენ და ეს ჩანს კარგად, ვკაფიოთ თანამედროვე ჩაცმულობაზე, მით უფრო
ქალების გასაგებია ყველასათვის, ქალების ვულგარული ჩაცმულობა თუ უზნეო ჩაცმულობა რას იწვევს, მაგრამ იგივე გახდა დღეს კაცებისაც, როცა კაცებიც რეიტუზებში გამოწყობილი დადიან ქუჩებში და რაღაც მოტმასნილი საშინლად ქალების ჩაცმულობის სტილის მქონე და ამას მოდა ქვია დღეს და ვერ ხვდებით რომ აი ამ მოდას ვინღაცა ისეთი საზოგადოება წარმართავს, რომელსაც ხელს აწყობს ეს საშინელი ნების გაღვივება. ამიტომ ვამბობ ჩვენ, რომ ჩაცმულობას უდიდესი მნიშვნელობა გააჩნია აი ამ სიძვის ნებას დამბრძოლაში, იმიტომ რომ ესეთი თვალი, როცა სახარებისეული სიტყვები მაგონდება, ვაი დედაკაცა, რომელმაც მიიზიდა უამრავი ადამიანის თვალი, ამან დღეს იმრუშა ყველა მათგან, ანუ ამბობენ წმინდა მამები. ესე იგი, ეს არის ის საშინელება, რომელთანაც ჩვენ დღედაღამ გვიწევს შეხება. რა გავაკეთოთ? შევაჯამოთ ეს ყველაფერი, როგორ უნდა მოვიქცეთ? ესე იგი, პირველ რიგში მოვერიდოთ პირველ მაცდუნებელ ბილდს, აზრებსა და გულისხმებს, როგორც გონებაში მოსულს, ისე სანახაობრივად წარმოჩენილს, რეკლამა იქნება თუ ტელევიზია, კინოფილმები თუ ასე შემდეგ. შემდეგ უმართებს, რა თქმა უნდა, თავშეკავება ყოველივეში, რაც თქვით, ეს იქნება ურთიერთობაში საპირისპირო სქესთან, თუ ამას უბრალოდ ზომიერი ურთიერთობა დავარქვათ, საშმელში, ჩაცმა დახურვაში, ზოგადად ქცევაში, იმიტომ რომ ქცევას ხშირად მოყვება ხოლმე ეს მოგზალებული ქცევა და მორიდებული ქცევა კიდე უფრო სხვა განწყობას აწვის ადამიანს, ხოლო ესეთი თაუხედური ქცევა კიდე უფრო სხვას, და ფაქტობრივად ერთ-ერთი ნიშანიც არის, როცა თაუხედურად იქცევა ადამიანი, თუ რა ქვენა განზრახვები ამოძრავებს მას. თავდაბლობა ვთქვით, ეს არის ნიშანი იმისა, რომ ჩვენ ღმერთის გარეშე არ შეგვიძლია აი ამ ნებასთან ბრძოლა და მას ვევედრებით, რომ შეგვაძლებინოს ეს, რა თქმა უნდა, ლოცვის შედეგად, როგორც და რასთავარია, უნდა ერთ-ერთი ესეთი სწავლებაც არის, რომ უნდა განურისხდეთ ჩვენ ცოდვას. ჩვენ მრისხანება გვესმის ხშირად არასწორად და ღმერთმა ეს მრისხანების ესეთი თვისება დადებითად გამოსაყენებლად ჩადო ადამიანში. ანუ რას გულისხმობ ჩვენ, რომ ადამიანი უნდა იყოს აი ამ მრისხანე თავის ცოდვასთან და თავის ნაკლოვანებებთან, უნდა გაუბრაზდეს აი ამ ცოდვას თავის თავში, ანუ თვითონ უნდა გაბრაზდეს ამაზე, რომ ეს რა ჩაიდინა რეალურად და შემდეგ უკვე შემართებით შეუდგეს ამის შემდეგ ღრმა ესეთი სიღრმისეულ და გულწრფელ სინამდვილსა და ლოცვას. აღსარება მოძღვართან, რა თქმა უნდა, ეს ყველაზე დიდი საშუალება, როცა ჩვენ ამითი აღსარებით ფესვებს ვაცლით აი ამ ცოდვას და ადამიანები ხშირად აი ამ მოდიან ჩვენთან, აღსარებას ამბობენ და როცა ვესაუბრებით ჩვენ, რომ აი ამ ცოდვას შეუძლია მოგიტანოს უდიდესი ზიანი და შეიძლება ამან ოჯახიც დაანგრიოს და გეხვეწები, გევედრებით, რომ არ ჩაიდინო და შეინანე და აღარ დაუბრუნდე აი ამ ცოდვას, თქვა ღალაც ხომ ოჯახისა, ჩვენ ხშირად ხედავთ, რომ ზოგი ადამიანი ითვალისწინებს აი ამ ცოდვას და ნამდვილად რჩება ეკლესიის წიაღში, მაგრამ ბევრი საერთოდ გაურბის შემდეგ უკვე ეკლესიას, იმიტომ რომ იცის, რომ მთავარი მოთხოვნა მისდამი ეკლესიაში ეს არის, რომ განეშოროს ცოდვას და ის ხდება, ეკლესია ამ დროს ხდება მისთვის მამხილებელი, რომელიც გამოსწორებაც კიდე ადამიანს არ სურს და ანუ ღრმად არის მასში ეს მანკიერი ფესვები სიყვარულისა, იმ ცოდვის სიყვარულისა, რომელსაც ძალიან უფრთხის ადამიანი, რომ არ დაკარგოს, და ამიტომაც მასთან, აი ამ ცოდვასთან, მრუშულ ცოდვასთან, სიძვის ცოდვასთან განშორება მას ძალიან უჭირს. ცხადია, ამას ჭირდება, როგორც გითხარით, უდიდესი ბრძოლა, თავშეკავება და პირველ ყოვლისა წმინდა მამები ამბობენ, როგორც გითხარით, დისტანციას ცოდვასთან. ანუ
იმ საცტურის საშუალება, რომელიც არის მოსული ჩვენს თავს, ხო? პირველ რიგში უნდა განვირიდოთ მას. ანუ სანამ ვიდრე ჩავარდებოდეთ ჩვენ, ვთქვათ, უდიდეს ორმოში, მანამდე არის დრო სინანულისა და ანუ ადამიანს აქვს საშუალება, რომ რაღაცას ჩაეჭიდოს, რომ არ ჩავარდეს, ხო? ხან რაღაც ენერგი იქნება, თქვა, ქვა იქნება, თქვა, რაღაცა იქნება. ამას ყველაფერს, როცა დისტანცია ვიჭერთ ჩვენ, ხო, მაშინ შეიძლება არ ჩავარდეთ აი ამ ორმოში. მაგრამ როცა ახლოს გავარ ჩვენ ამ ორმოსთან, ანუ საცტურს არ ვერიდები ჩვენ და პირიქით უშვებთ მას თამამად ჩვენში და შემდეგ უკვე ფიქრობთ, რომ ჩვენი უძლური ძალებით ამას გავაკონტროლებთ, ნუ რას უკაცრავად. სწორედ აქ არის მახეჩადებული, რომელსაც ელოდება ეშმაკი ჩვენგან. ხშირე არის შემთხვევები, როცა ადამიანში ბოროტი რაღაცნაირად არაჩვენებს, არ წარმოაჩენს აი ამ ცოდვის არს ადამიანში და ადამიანი ბრმად, ესე ვთქვათ, მოხიბლული ფიქრობს, რომ ეს ვნება მას აღარ აწუხებს და უკვე გამარჯვებულია ამ ვნებაზე და სწორედ აი მაშინ ხდება უდიდესი დატმა მასზე. გვახსოვს ჩვენ წმინდა მარიამ მაგდალინელის ცხოვრება, გვახსოვს ჩვენ მარიამ ეგვიპტელის ცხოვრება, როგორი სინანული გამოხატეს მათ, ხომ? აი მარიამ ეგვიპტელი საოცარი 28 წელიწადი უდაბნოში ცხოვრებით, როგორ ებრძოდა მას ბოროტი ყოველდღიურად და როგორ დაამარცხა მან და რა დიდ სულიერ სიმაღლეებსაც მიაღწია, მიუხედავად იმისა, რომ იყო უმძიმეს აი ამ სიძულმშობის ცოდვაში ჩაფლული. ამიტომ აქ ჩვენ გმართებს სასოება ღვთისა, არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავკარგოთ იმედი, თუნდაც ეს უკვე დაგვემართოს ჩვენ. ვთხოვოთ ერთმანეთს შენდობა, პატიება და შეუდგეთ უნდა გამოსწორების გზას. სხვა გზა და ხსნა ცხოვრებაში არ არსებობს. ყველა ადამიანი ცხადია, ცოდვილები ვართ მეტნაკლებად, მაგრამ მაინც ცოდვილები მდგომარეობაში ვიმყოფებით და უნდა ვიცოდეთ, რომ გამოსავალი ცოდვიდან არის გულწრფელი სინანული და სინანულის შედეგად ადამიანი დგება იმ სულიერ მრწყობში, რომელიც ახალებს მას ფაქტიურად. შემდეგ აი ეს შინაგანი, ასე ვთქვათ, გამარჯვება ბრძოლაზე მას შინაგან თავისუფლებას და შინაგან ბედნიერებასაც ანიჭებს სულში და ცხადია ოჯახშიც, გარემოშიც და ის ხდება შემდეგ უკვე მისაბაძი მაგალითით სხვებისთვისაც, რომ იცხოვროს სწორად ცოდვის გარეშე, რათა აქვე ამ ქვეყანაშიც კი იგემოს ეს სიხარულის ნაყოფი და შემდეგ უკვე საწინდარი გახდეს ეს ყოველივე მარადიული ცხოვრების. ღმერთმა დაგლოცოს, ძალა მოგცეს, რომ დავამარცხოთ ეს ვნება, მანგიერება ჩვენში და წმინდა გულით და წმინდა ხორცითა და სულით წავდგეთ უფლის წინაშე. ღმერთმა გვაკურთხოს, გაგვაძლიეროს და შემართება არ მოგვაკლოს. გესაუბრება და დეკანოზი კონსტანტინე ჯინჯარაძე, ღმერთმა შვიდობა მოგცეთ. ამინ.